მოგესალმებით მეგობრებო. დიდი ხანია რომ ვფიქრობდი ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარს და თავს ვიკავებდი ხოლმე რა, მაინც რაღაცნაირად არ გამოსულიყო და შეიძლება ვიღაცის რაღაც პირად ცნობებს შევხვდებოდი და აქედან გამომდინარე. მაგრამ მაინც გადავწყვიტე რომ ამ თემას შევხვდებოდი და ამ თემაზე მესაუბრა. კერძოდ რა შეეხება ეს თემა. ამ ბოლო ხანებში თუ შეამჩნევთ თქვენც ალბათ ხშირად ჩვენი საყვარელი ადამიანები, მათ შორის შინაურები, ხშირად აზიარებენ ხოლმე ასეთი გვერდია, Facebook გვერდი, ხშირად ზიარდება ხოლმე, აი მაგალითად დაწერე ამინ და ერთ წუთში სიახლეს ეწევით, მოგივათ. დაწერეთ ამინ და დღეს ბედნიერება გელით. და ესეთი რაღაცეებს ალბათ თქვენთანაც მოხდარა, ხო? თქვენს გვერდებზეც გამოჩენილი, ან ზოგი ამბობს, რომ ვიღაც არ ვიცი, ვინ აყავს ახლა ადმინი ამ გვერდს. რატომაც ხალხის, ასე ვთქვათ, უმეცრებით ესე დავარქმევი სარგებლობს და აქედან გამომდინარე, რა ვიცი ხა რა ინტერესები აქვს, თქვენს ინტერესებს მე რატო შევეხები. ფაქტია, რომ შეიძლება ეს ნახვევს, აგროვებს, არ ვიცი, რამე პოპულარობა უნდა, რა მნიშვნელობა. ფაქტია, რომ ხალხი აყოლილია და უბრალოდ ეს ყველაფერი მარაზმში გადავიდა და კერძოდ რა. ამ ბოლო ხანებში შევამჩნია ასეთი, მანამდე ერთი მხრივ რაღაც უმნიშვნელო ცოტა სასაცილო რაღაცეები იყო ხოლმე და ხან ფულზე ეწერა, ხან ბედნიერებაზე და ნუ ხალხი აზიარებს და რატომაც ზოგჯერ ტექსტს არ აკვირდებიან ხოლმე და იმ ვიღაცას, ვინც ამას თავდაპირველად ებს პოსტავს, ასე ვთქვათ, მე მგონი ამ ხალხზე უბრალოდ ხიარულობს. ან რაღაც გარკვეული მიზნები შეიძლება ჰქონდეს. ან კიდევ ერთხელ ამტკიცებს თუ რა სიბნელეში არიან ხალხი. და ამ რამდენიმე დღის უკან შევამჩნია ასეთი პოსტი, ასე ვთქვათ, ამ გვერდზე, რომ უფალ იესოს სამარხი გახსნეს და მათ აღმოაჩინეს უხრწნელი გვამი, მისი უხრწნელი სხეული უпростоრად, როგორც მამა გაბრიელის. და სასაცილო არის ის, რომ ამას მართლმადიდებლური საზოგადოება აზიარებს, წერენ ამინ, ამინ, დიდება უფალს, ამინ, შეგვეწიოს უფალი და ესეთი რაღაცები. რატო ვამბობ ახლა ამის? ამით რას ვამჟღავნებთ ჩვენ? არავის ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ ან შეურაცხყოფილად იქცნოს თავი, ან რაღაც ის პირად რელიგიურ გზნობებს შევეხო, მაგრამ ხალხო, მეგობრებო, არ აკვირდებით, რომ ეს ყველაფერი ძალიან სასაცილო აღარ არის უკვე. კნეხელობაც გია, სექტანტობაზე უარესია კიდე. სექტანტება გაცილებით კარგად იციან ახლა, რომ სამარხს, რომელიც გაიხსნებოდა, იქ უფალი იესოს სხეული არ აღმოჩნდებოდა. ეს ალბათ იმის ბრალია, რომ საკუთარ მწამში ვერ გავკვეულვართ და ხშირად შეკითხვა, რომ რა გვჭირს, რა გვეშველება, მე მგონი ამასთან უშუალო კავშირშია, იცით? უშუალო კავშირშია და ძალიან გულდასაწყვეტია, იცით? ძალიან ბევრს ალბათ ეკლესიაში სიარული შეიძლება, მუხლებიც აქვს გადატყავებული, დადის, მაგრამ მოტივში უნდა გავერკვეთ, ხო, რატომ? თუ შემეცნება არ აქვს და აი ასეთ რაღაცეების გავლენაში ექცევი უბრალოდ სასაცილოა.
ალბათ ამას აჯობებდა, რომ ერთხელ მაინც საფრთხო წერილი რომ წაგვეკითხა, რეალურად აი ამ ის წინაშე არ აღმოჩნდებოდით და შეიძლება ითქვას სასაცილო მდგომარეობაში ჩავიგდებით თავს. საფრთხო წერილში წერია. მინიმუმ ფილმი მაინც უნდა გქონდეს, ნანახი, ხო, ფილმი. და ანიმის ბრალია, რომ უბრალოდ რატოღაც არ ვაკვირდებით ხოლმე ასეთ რაღაცებს. ან ტექსტს არ ვკითხულობ და ანალიზს არ ვაკეთებ. და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს, თუ რაც უდღეშია დღეს ჩვენი საზოგადოება. მე პირადად ძალიან გული მტკივა. აბა მოდი გავაანალიზოთ, თუნდაც აი ეს პოსტი და სიღრმისეული ანალიზი გავუკეთოთ, რას გვთავაზობთ და ჩვენ რას ვაზიარებთ. და როგორ ახოლმე იცით, ხშირად წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ ყველას რომ გააზრებული გქონდეს საკუთარი წამსი, საკუთარი წამსის სახით მეტი ვიცოდეთ, ამას ხომ არ გააზიარებ. შესაბამისად წარმოიდგინეთ რა მოყვებოდა, რომ თვითონ აი ეს პიროვნება ვინც ამით ერთობა, ანუ მიწოდება, მოთხოვნა მიწოდების ამბავია რა. როდესაც მას არ ეკნებოდა არც ნახვევი, არც გაზიარებები, თვითონ ისაც შეჭრეთ და უკვე აი ასეთ პოსტების დადებას და ამით მივახვედრებით ჩვენ, რომ საზოგადოება არის მოციქული. მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ არის. ჩემთვის საყვარელი და ძვირფასი ადამიანები არიან, გარკვეულწილად ასეთი გავლენის ქვეშ ექცევინა ხოლმე და ამიტომ გადაწყვეტე აი ამ მოკლე ვიდეოს ჩაწერა. სახარები და სულს და ერთი ტექსტი ამომეკითხა. როდესაც უფალი იესო უკვე სამარხში დაასვენეს, ჯვრიდან როდესაც ამოხსნეს და დაასვენეს, შემდეგ ასეთი რამ ხდება მომდევნო დღეს ლუკას სახარებაში ვკითხულობთ 24 თავში. აი ეს რო ვიცოდით და უკვე მივხვდებით რასთან გვაქვს საქმე. ახლავე ერთ შაბათს უთენია მოვიდნენ სამარხთან და მოიტანეს სურნელებანი, რომლებიც მომზადებული ჰქონდათ და ნახეს ლოდი სამარხიდან გადაგორებული. მაგრამ რომ შევიდნენ, ვერ ნახეს უფალ იესოს გვამი. ამის გამო შეფიქრიანენ და აჰა, მათ წინაშე წარსდგა ორი მამაკაცი, ბრწყინვალე სამოსლით მოსილი. რა კი შეძრწუნდნენ და სახე მიწად დახარეს, მათ უთხრეს, რა ძეძებთ ცოცხალს მკვდრებს შორის? არ არის აქ, არამედ აღდგა. ხალხო, ვიფასებო, აღდგა. რატომ ზეიმობთ აღდგომას? თუ მაგალითად თქვენ ამის გჯერათ, როდესაც პოსტს კითხულობთ, რომ უფალი იესოს სამარხი გახსნეს და უხრწნელი გვამინახეს, გესმით რას ამბობთ ამით? და აზიარებთ კიდევაც. თან წერთ ამინ, ან ამის რატო წერთ, ისთვის წერთ? უბრალოდ ძალიან ბნელა ხალხო. მართლა არ შეიძლება ასე ძალიან ბნელოდეს. ეს აღარა არც სასაცილო არა. არაფერში არ წერია ეს. მაპატიეთ უბრალოდ აი შეიძლება არც უნდა არ ვიცი ესე არ უნდა გამოხატავდე, მაგრამ დააფიქრდით უბრალოდ მეგობრებო, რას აზიარებთ ხოლმე? ვინ არის ამის უკან? სახარებაში კითხულობთ, აღდგა. აღდგომას ხომ ზეიმობთ? ვის აღდგომას ზეიმობთ? ლოგიკურად დაფიქრდით, თუ იესო არ აღდგარა, ფუჭია რწმენა, უფრო ცუდათაა საქმე. მაშინ ის ღმერთი არ იყო. ამიტომა საკუთარი წამსის კარგად გააზრება. აი ესეთი ლოცვების წიგნი დარწმუნებული ვარ თითოეულის ოჯახში დეს და როგორც ბიბლია არ უნდა შემოიდოს თაროზე და ხანდახან კარგია თუ როგორც ქრისტიანები მინიმუმ იესოს ცხოვრების შესახებ მაინც გვექნება საკითხი. კარგი დაუშვა და ბიბლია არ გვაქვს საკითხი. ძალიან ბევრს დაუჭერია ხოლმე და ტრანსპორტში კითხულობს ლოცვებს, ნუ ეს კიდე ცალკე თემაა, მაგრამ ყველა ქრისტიანმა, რომელიც მართლმადიდებლად იწოდება,
სიტყვით გამოუთქმელი იმდენად დიდებულად არის ჩამოყალიბებული მრწამსი. და აი აქ 42 გვერდზე წერია მრწამსი. ნახეთ, არ ვიცი გამოჩნდება თუ არა. შეგიძლიათ აიღოთ აი ეს, გადაშალოთ და საკუთარი მრწამსი კარგად ვისწავლოთ. თუმცა წირვაზე, ეს ყოველ წირვაზე ხდება ამის გამეორება, მაგრამ აქ მარტო სწავლა გამეორება კი არა, ანალიზი უნდა გაკეთდეს. ამ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოებრივ ტრანსპორტს არ დავემსგავსებით და სხვისი ნაკარნახევით ადვილად არ ავიტაცეთ, როცა ვიცით ჩვენ რა გვწამს. ნახეთ, თლიან მრწამს აღარ წავიკითხავ, ერთ-ერთ მონაკვეთს ამოვიკითხავ და ჯვარს ეცვა ჩვენთვის პონტველისა პილატესზე და იბნო და დაეფლა და აღდგა მესამესა დღესა მსგავსად წერილისა და ამაღლდა ზეცა და მდგომარეაც მარჯვენით მამისა. აი აქ წერია, ნახეთ, გამეუწყიქიდან ავკითხულობ. აღდგა ხალხო, ქრისტე აღდგა. აღდგომაზე რაღაცე ულოცავთ ერთმანეთს. ქრისტე აღდგა და როდესაც ვამბობ ჭეშმარიტად, ალბათ არა გვაქვს გააზრებული ასო. და თუ ეს გააზრებული გვაქვს, კიდევ უარესი. მართლა სატირალია. ვაზიარეთ პოსტებს, ხელს უწყობთ, აი სიბნელის გავრცელებას უწყობთ ხელს. აბა დაფიქრდით, არ არის ასე? აი დაფიქრდით. და ახლა მეორე საკითხია. აი რატოა ჩვენი უბედურება, როგორც ჩანს, როგორც ჩვენ წამსი გვესმის, კარგად ჭყალებში. აი ასე კარგად გვესმის ჩვენ სხვა საკითხები. და აი ასეთ სიბნელეს და უმეცრების გამოა ასევე სახელმწიფოებრივ საკითხებში, რომ დაბეჭავებული, გაუბედურებული ხალხი ვართ. როდესაც შენ ქრისტიანს მარჯვენა და მარცხენა ვეღარ გაგირჩევია. როგორ შეიძლება გაარჩიოს სხვა საკითხები. და ამის მერე გვიყვის ჩვენ ადამიანები ასეთ დაბეჭავებულები რატო არიან დღეს და რატო არ შედგა ჩვენი საზოგადოება, რა სახელმწიფოებრიობაზე ვსაუბრობთ საერთოდ, რა ქრისტიანობაზე ვსაუბრობთ. აქედან გამომდინარე საქართველოს ძირითადი მასა, როდესაც ვიძახით, რომ მართლმადიდებლობა საერთოდ არა მართლმადიდებელი ქრისტიანი. და ამიტომაც ექცევიან ადვილად სხვის გავლენაში. აი ამაზე უნდა ვიფიქროთ, უბრალოდ, როდესაც რაღაცას ვაზიარებთ, კარგად დავფიქრდეთ და ჩვენი პატარა მოქმედები, როდესაც ჩვენ არ გავაზიარეთ, აი ასეთ მესისულელებს დავარქმევით. ჩვენ ამით იმ ტოტს მოუჭრეთ იმ პიროვნებას, ვინც აი ეს პოსტებით ერთობა. და ერთსაც დავძენდით, რომ ამის ჩვენი რწმენა, როდესაც წამს რაღაც, უნდა ვიცოდეთ რატო, რისთვის, წავიკითხოთ და ბიბლია თაროზე არ უნდა შემოვიდეთ. წავიკითხოთ. ძალიან გულდასაწყვეტია. მე ახლა ისე არ გამიგოთ, რომ ვიღაცას ან თუქსა, ან მე ვინ ვარ, რომ საერთოდ ვინმე დავთუქსო, უბრალოდ ნამდვილად გული მტკივა და ჩემი გული მტკივილი ამით გამოვხატე, რომ დროა, რომ დღეს საზოგადოება უფრო მეტი ვიფიქროთ. არა მარტო ჩვენ საკუთარ წამსზე, არამედ როდესაც რაღაცას ვკითხულობთ, როდესაც რაღაცას ნახულობთ. უბრალოდ ესე არ გაუგზავნოთ, რომ გააზიარე და ბედნიერი იქნები. ამით იცით რას ვაჩვენებთ კიდე? იესო ამბობს და დაუშვათ, ამას ვერ დაუშვეთ, მაგრამ მოდით როგორ დაწერეთ მამა გაბრიელის უხრწნელი სხეულებით, ვამივით. რა მერე დაუშვათ? დაუშვათ უხრწნელი. არ არის, მე ამას არ ვეხები. რა მერე? აი აქ უკვე მეორე საკითხი შემოდის. რა მერე? გახსოვთ უფალი იესო რას ამბობს? ბოროტი და მრუში მოდგმა ეძებს სასწაულებს. რა მერე? წმენა განა სასწაულებზე უნდა იყოს დაფუძნებული? კარგით მეგობრებო, ბოდიშ გიხდით.
უბრალოდ მინდოდა რომ აი ამ შესახებ ეს მოკლე ვიდეო ჩამიწერა და გთხოვთ ამით იმასაც დავეხმარებით ვინც ასეთ პოსტებს დებს და ერთობა თუ კიდევ ამ ბოლოს დასკვნის სახით როგორც ბაზარში მოთხოვნა მიწოდების საკითხია ხო თუ პროდუქციაზე მოთხოვნა არ არის შესაბამისად ფასი ან დაბალი ან საერთოდ პროდუქცია აღარ შემოდის როდესაც ჩვენ ამას ვაზიარებთ ავიტაცებთ რაღაც აი სრული სისულელებს წეთ დიდება უფალს ამით და ასე შემდეგ უფალო დაგვეხმარე და არც კი ვაკვირდებით რაზეა საუბარი ამით სხვის სისხლისეც ვასხობთ წყალს და ჩვენს კიდე ცალკე ცუდ დღეში ვართ ამით ვაჩვენებთ და თუ ჩვენ ამას საერთოდ არ გავაზიარებთ და ნელ-ნელა ნაბიჯ წინ წავართ მეწმუნეთ რომ ისინი შეწყვიტავენ უკვე აი ესეთ პოსტების დადებას ეთილი კიდევ ერთხელ ბოდიშკიფტით თუ რაიმე ცუდად გამომივიდა და მშვიდობიან საღამოს ისურვებთ